ელოდებოდით, რომ მადლობა მეთქვა ამ შესანიშნავი საღამოსთვის, ამ არაჩვეულებრივი ლექსებისთვის, რომელიც მეც და სხვებსაც გაყვება ძალიან დიდხანს, სულიერ საკვებად. ეხლა ამ პატარა ვიდეოს დავდებ ჩემს გვერდზე Facebook-ზე და შემდეგ გადაცემაში მიგიწევთ. ხომ არაფერი გაქვთ სათქმელი ლექსების გარდა და იმის გარდა, რაც ძალიან ბევრი რამე მქონდა სათქმელი. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ მე არ ვაკადრე საზოგადოებას ეხლა და თანაც არ მინდოდა რომ ეს ამ საღამოში მე ისე მუშტების ქნება დამეწყო, მაგრამ როდესაც ამხელა მილიონებს იხდიან და ჩამოყავთ ბობი, რა ქვია, რობი ვილიამსია თუ ვინ არის ესე იგი და მერე შემოbrunდება და უკანალს აჩვენებს ეს საქართველოს და ამის შემდეგ კულტურის მინისტრი გამოდის და თავის გაპრიალებულ ლოყებზე ესე იგი ბედნიერების ისა ბეჭედი აზის, ეს სირცხვილი ეს ერთი. მე კულტურის მინისტრი იმიტომ ვახსენე, რომ ვერ გადაურჩება დავით ლორთქიფანიძე, მუზეუმების დირექტორია თუ ვინო ხერი ეგა, ვერ გადაურჩება იმას თუ ბოლომდე მე ეხლა ვაპირებ რომ ბოლომდე გამოვიკვლიო რა უბედურებები ხდება ამ მუზეუმებში და როცა საფუძვლიანად შევისწავლით ამას ჩვენ აუცილებლად დადგება მაგის პასუხისმგებლობის საკითხი. ვისი მფარველობის ქვეშაც არ უნდა იყოს, ვინც არ უნდა გადაიფაროს, არაფერი არ უშველის, იმიტომ რომ ექვთიმე თაყაიშვილის პატრონები ვართ ჩვენ და ეს ნუ ავიზრდება ნურავის. და იქ, რა ქვია, მის ქვედასაცვლების და მაპატიოს მსმენელმა ნიფხვების გამოფენას უაწყობს თავისთან იქ. ესეც ეყობა მაგას სამჟავროდ. და დანარჩენს კიდე ვილაპარაკებთ ესე. ჩემს გადაცემაში. კი ბატონო. დიდი მადლობა. კაი.